ხუთ შაბათი შორენა ბიკაშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. Сиахле клиника оптомичи. Глаукомис мкурналова, американული კომპანია Iridex-ის მიკროინდუსტრიული ლაზერით. Თვალში დაცნების რეგულირება ხდება სითხის პროდუქციის შემცირების ხარჯზე. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. Телефон 2-133-133. დაგიბრუნდით ისევ გადაცემა 17-17-ით. ჩვენი სტუმრები არიან მელი მალანია და მილედი მაისურაძე. თმის იმიტაციის ცენტრია სტუმრად. გოგოებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. მოკლედ, საუბრობდით თმის ტრიხოპიგმენტაცია. ვისაუბროთ, რომ მამაკაცებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, როდესაც მამაკაცა აწუხებს სიმელოტე, ამ პროცედურით შეუძლია მას ეს დაფაროს, მაგრამ ქალბატონებსაც შეუძლიათ მსგავსი პროცედურა გაიკეთონ, როდესაც სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადებები აწუხებთ და თმა ხელდება და აღარ არის ისეთი ჯანსაღი შესახადი, როგორიც ადრე. თქვენ შეგძლიათ მათი დახმარება. მოდი ზუსტად ახსნათ, იმიტომ რომ ძალიან დაინტერესებს მსმენელს, დარწმუნებული ვარ, ბორქალბატონს აწუხებს მსგავსი პრობლემა. ნუ მამაკაცებისთვის გასაგებია, რომ წვერის შევსებაც შეგვიძლია ამ პროცედურით და წვერი უფრო წვერის გადასადავლებია, ხო, იმიტომ რომ ზოგადად არასწორად ამოდის ხშირ შემთხვევაში და ალაგალად ბუდობრივი ცვენა მომდი ახერხერება. მოდი ქალებზე ვისაუბროთ. აი როგორ ხდება, რამდენ ხანში ერთხელ უნდა განახლდეს პროცედურა, რამდენად მარტივია ფერის დასმა, რომ წერტილები არ იყოს სხვა ფერი, აი ამ ყველაფერზე კიდევ ერთხელ მოგვიყევით. ანუ ამ პრობლემით ჩვენ როგორც მამაკაცები, ასევე იგივე სიხშირით მართავენ ქალბატონებით სამწუხაროდ, იმიტომ რომ ხშირია ონკოლოგიური პაციენტებიც, ასევე სტრესის დროს მოგეხსენებათ არის თმის ცვენა. ან არის გენეტიკური ფაქტორი. ხო, და საუკეთესო საშუალებაა ტრიხოპიგმენტაცია, თმის იმიტაცია, რისი საშუალებითაც ხდება ამ გამილოტებული ზონების შევსება. ანუ შესაბამისად, პარიკები და მსგავსი დამხმარე საშუალებები შეგვიძლია მოვაშოროთ ამ პროცედურის შედეგად, ხო? კი, აქაც შეიარჩევა პიგმენტი ბუნებრივი თმის, რომ მაქსიმალურად ბუნებრივი შედეგი მივიღოთ და არ ეტყობოთ ეს და კეთდება გადასადავება. რო არ იყოს შესამჩნევი და აი ეს წერტილი ხო არა ძალიან ძნელად გამოიყურება ვიზუალურად. კი, ძალიან ბრევია. განათებაზე მზეზე არ იყურებს ითლად ლურჯატს აქვს. ლურჯატს პიგმენტს აქვს, მხოლოდ ეგეთი ის, რომ აი მე მინახია, რომ გალურჯებული თავით ყოფილან და მოსულან ჩვენთან მოსაშორებლად, იმიტომ რომ უნებრივად შეუსიათ იმ დროს შავია და კარგია. ჩვენ პრეპარატი ძალიან მუქი არ არის, ანუ შესაბამისად, კანის შესაბამისად ძალიან ბუნებრივია. რამდენად ხშირად უნდა გაიმეორეს ეს პროცედურა? თქვათ ერთხელ გაიგმთა, მეორე პროცედურა რამდენ ხანში უწევს? გაკეთებიდან ერთ თვეში კეთდება კორექცია და იქიდან გამომდინარე, რომ პიგმენტი არის ძალიან ორგანული, ნარჩუნდება სამწლამდე. ეს არ კეთდება კანის ღრმაშრეში, ტატო ხო კეთდება ღრმაშრეში და არის სამუდამო, ეს კეთდება ზედაპირულ შრეში და ნარჩუნდება 2-დან 3 წლამდე. ნუ კანის ტიპს გააჩნია, რა თქმა უნდა. 3 წლის მერე გაიკეთებს გადატარებას, როგორც დაჭირდება საჭიროების მიხედვით. ესე იგი, თქვენთან ცენტრში, მოდი კიდევ ერთხელ გითხარით, თქვენი სალონი სად გაიხსნა, სად მდებარეობს? ხო, დადიანის 227 ნომერში ვართ, დადიანზე. სახელწოდებაც გამოაცხადე კონსულტანტი. ჰელი ჯორჯია ჰერინგტონი. თქვენთან სალონში კეთდება უამრავი პროცედურა. მოდი გავიაროთ თავიდან. წარბი, წარბის დაფერვა, თვალის ლაინერი, წამწვანის დაფერვა, ტუჩის კონტური დაფერვით, ტრიხოპიგმენტაცია, თმის იმიტაცია, მანიკური, პედიკური, ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, ასევე შევასწავლით კიდევაც. და კურსები? კურსები, დონეზე კვალიფიკაცია არის, იქნება უმაღლეს დონეზე. გადაეცემათ საერთაშორისო სერტიფიკატი და დროში არ ზღუდოთ, რაც მთავარია, სანამ კარგად არ ისწავლის. ხო, ანუ თუ კარგად არ იქნება შესწავლილი, თქვენ მოსწავლეს არ გაუშვებთ ქუჩაში, ასე ვთქვათ, სერტიფიკატს. ხო, ანუ ამ მხრივ
უნდა ვიყო დაცულები, ხო? იმიტომ რომ შეიძლება სერტიფიკატი აქვთ და დროს ხო, წარმოდგენა რა აქვთ. და აი, როდესაც აიღებენ ამ სერტიფიკატს, რამდენად მარტივია შემდეგ უკვე აი ხელის გაწაფოს, რასაც ეძახიან, აი რამდენი? ასევე როცა გადაეცემა სერტიფიკატი, ჩვენ ვაძლევთ რამდენიმე თვე მუშაობის საშუალებას, ასევე ფსიქოლოგიურათაც მუშაობთ პაციენტებთან, ურთიერთობას ვაჩვევთ, იმიტომ რომ თავიდან სოქს ხელი უკანკალებს, ზოგი ძალიან ემოციურად განიცდის სოქს, აი ნაციბურის ზედაპირულად როცა იჭრება, ანუ ღეროვანს როცა ვაკეთებ სისხლის ეშინიათ და ამიტომ როცა ფსიქოლოგიურათაც დაიხვეწება უკვე თამამია პაციენტებთან, კლიენტებთან, მე შეუძლია თავისი გზა მოძებნოს, როგორც თვითონ გავხარდეს თქვენი მოსწავლის ნამუშევარს. აი როდესაც გინახეთ სიამაყის გრძნობა გაქვთ ხოლმე? რა თქმა უნდა, სხვათა შორის თითქმის ყველა საზღვარგარეთ არიან ამერიკაში, იტალიაში, ახტიახ. ანუ ძალიან ბედნიერი ვარ ამით, რომ ამ დონემდე მიაღწია ძალიან. საქართველოშიც მოამრავლეთ კარგი სპეციალისტები და კოლორას შესახებ მოუყევით, იმიტომ რომ მინდა რომ ყველამ გაიგოს როგორი ორგანულია, როგორი უსაფრთხოა და რა ვიცი, სხვა პრეპარატ, სხვა არესოდესაც გამოვიყენებ და არც მოგს რელი გამოყენებ. ანუ ვინც ერთხელ კოლორასთან მუშაობს, შემდეგ უკვე სხვა არასოდეს. საშუალი არ არის ეს პიგმენტი, არის ძალიან ბუნებრივი. აი ხო ეტყობა ლაქებივით, როცა ეტყობათ, ხო? ასევე ძალიან ღრმად მუშაობაც არ ჭირდება. ხო, ხელზე არის დამოკიდებული ყველაფერი. სადი ყოლორა მე რო წარმის სტატუსს უკეთებდი ღმერთო ჩემ. და თმის ვარცხნილობები შეღება ესეც არის თქვენ სალონში. არის რამე ისეთი, რისი დამატებაც გინდათ თქვენ სალონზე? აი თქვა რაღაცა მაქსიმალურად ყოველფერი ამ ეტაპზე რაც არის, ესე ვთქვა, ბუმი და რაც კეთება ზოგადად საქართველოში ესთეტიკის სფეროში, რაც არის ყველა მომსახურება გვაქვს. ესევე უბრალოდ სიახლე არის ახლა იმიტაცია თმის. ხო, პიგმენტი. იმიტაცია თმის. გოგოებო, მე ვფიქრობ, რომ მე კოლორას ფანი ვარ უკვე და ძალიან ბევრი კარგი რამ გავიგე მასზე. ვიცი, რომ ამ პროდუქტით მუშაობა არის ძალიან უსაფრთხო და შესახედავად არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ როდესაც ნახე კოლორას პროდუქტით გაკეთებული წარბი, არის მართლა ძალიან ლამაზი. ეს უნდა გაიგოს ძალიან ბევრმა, იმიტომ რომ ტატუაჟით თქვათ ერთ დღეს, ორ დღეს შეიძლება იყო კმაყოფილი და შემდეგ როდესაც გავა რაღაც პერიოდი, იცვლის ფერს სამწუხაროდ. ძალიან ბევრი უჭდებათ მე რე სამაგი კი არა, თქმა უნდა. აი, მითხარით მოშორებაზე რა ხდება? დიახ, ახლა ეს ერთ პროცედურაში ვერ მოეშორებენ ტატუს პიგმენტს ქერაპიგმენტით, რომელიც კეთდება. ყველაზე ცუდი ის არის, რომ ქერაპიგმენტით როცა აკეთებენ, ის წითლდება და შემდეგ გასამუქებლად იყენებენ კორექციაზე, როცა მოდიან, უფრო მუქ ფერს. ამიტომ წარბი ერთ ფერში არ არის, მხოლოდ ლურჯი და წითელია. ანუ ტრამვირებულია იქ შე უკვე და ამიტომ ჭირდება რამოდენიმე ეტაპი გაიაროს, ყოველ თვე გაიკეთოს პროცედურა, ან რემოვერით, ან ლაზერის საშუალებით. რომელი უფრო უკეთესია? თუ ორივე კარგი, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ვისაც საშუალება არ აქვს, იმათვის რემოვერი უფრო მისაღებია ბიუჯეტითაც, რა თქმა უნდა, და ასევე უფრო მალე დებს შედეგებს, ესე ვიტყოდი რა. უფრო მალე შეიძლება ამოღება ტატუაჟი. და რამდენი პროცედურა საჭიროა? 4 პროცედურაში და შემდეგ ექნება ბუნებრივი ლამაზი წარბი დახატული. აი ესეც არის, რომ გოგონას თქვა აქვს დახრილი წარბი და უნდა რაღაცა სწორი წარბი. აი ამ შემთხვევაში რა საკეთებთ ხოლმე? როგორ ინკლუდირებთ? პარსავთ, ესე ადრე იყო რომ უპარსავდი ნახევარ წარბს და შემდეგ წენი. მე არასდროს არ უკეთებ ხელოვნურ წარბებს. თავის სახის წყობასთან ახლოს ვაკეთებ ყოველთვის. არ ვკიდებ ხელს. ანუ ძალიან ბუნებრივს ვითხოვ, ხო, ანუ ლაინერსაც როცა მოდიან, ძალიან დიდ ლაინერებს ვითხოვენ და ყოველთვის ვეუბნები, ანუ ჩვენ ზოგადად დროთა განმავლობაში ქუთთოები მე რე ჩამოდის ქონდა და ეს ლაინერი ძალიან საშინელია, ცალკეთად ის სტრელკა. ხო, და ამიტომ მირჩევნია ყველა შევთავაზო, რაც უფრო ბუნებრივია და რაც უფრო ლამაზია. ყოველდღე არ უნდა ეხა მაკიაჟი ყველას, ხო, დიდი რაღაცა მაკიაჟი ის ბუნებრივი უფრო ლამაზია, რა თქმა უნდა. ანეთო, ყველა ხელოსანი თქვენაირად პარაკობდეს. მაშინ აღარ იქნებოდა ამდენი გაფუჭებული წარბი და ლაინერი. ნახე
ხია ფოტოები ძალიან საოცარი შესრულების ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა გოგოებო. მე იმედი მაქვს რომ კიდე გვეწევით სტუმრა და მოგვიყვებით სიახლეებზე. კი, და მე გემშვიდობებით შემდეგ ხუთ შაბათამდე გადაცემა 17-17-ით ისევ დაგიბრუნდებით. შეგემსგისურვებთ. გადაცემა გადაცემა.